იძულებით გადაადგილებულ 40 პირს თვითდასაქმების ხელშეწყობის მიზნით საჭირო ტექნიკა გადასცეს. დემნილთა ეკო მიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, პროექტის მთავარი მიზანია, რომ იძულებით გადაადგილებულ პირებს შემოსავლის წყარო გაუჩნდეთ. პროექტის მფარგლებში განაცხადების მიღების მომდევნო ეტაპი უახლოეს მომავალში გამოცხადდება. მასში მონაწილეობა დემნილებთან ერთად უკვე ეკო მიგრანტებსაც შეეძლებათ და კიდევ 50 იძულებით გადაადგილებული პირი დაფინანსდება. დემნილთა სააგენტოს ჩართულობით თვითდასაქმების ხელშეწყობის მიზნით დღეს ჩვენ 40 დემნილ ბენეფიციარს გადავეცით სახელობო იარაღები. აღნიშნული პროექტის მიზანი არის იძულებით გადაადგილებული პირების დასაქმება. დემნილთა სააგენტო გასახლებასთან ერთად მუშაობს ჩვენი ბენეფიციარების დასაქმებაზე, რადგან თავად ჩვენს დემნილებს, ჩვენს იძულებით გადაადგილებულ პირებს გაუჩნდათ შემოსავალი და რაც შეიძლება ნაკლებად იყვნენ დამოკიდებული სახელმწიფოზე. არაერთი წარმატებული მაგალითი გვაქვს, როდესაც ჩვენს მიერ დასაქმებული იძულებით გადაადგილებული პირი თავად დასაქმებს სხვა დევნილებს. ქუთაისში დავასრულე კოლეჯი იბერია სამკერვალო ნაწარმის სპეციალობა. დღეს შესაბამის ტექნიკას გადმომცემენ და ვფიქრობ, რომ ეს არის კარგი შესაძლებლობა თვითდასაქმებისთვის და რეალიზებისთვის. მე ვიყავი ჯერ კიდევ სტუდენტი, როდესაც ამ პროგრამის შესახებ გავიგე და პირველივე მონაწილეობაზე გავიარე შერჩევი რამოდენიმე ეტაპი. შერჩევის შედეგად გადმომცეს პირველ წელს ოვერლოკის საკერავი მანქანაში და ჩაოლებრივი საკერავი მანქანა, შემდგომ დამიკავშირდნენ, რომ შესაძლებლობა მქონდა ისევ მიიღო მონაწილეობა ამ პროგრამაში, რაც ძალიან კარგი იყო და ძალიან გამიხარდა და ანალოგიურად ახლიდან გავიარე თითოეული ეტაპი, არავითარი პრივილეგი არ მოუწია ჩემთვის იმ ფაქტს, რომ წინა წელს უკვე გავლილი მქონდა. ჩემი პროექტის წარდგენის შემდეგ კომისიამ განიხილა, პირადი გასაუბრებაც მოხდა და ამის შემდეგ დამიმტკიცდა ახალი საკერავი მანქანა. თქვენ დასაქმებთან ერთად დაასაქმეთ